ეროვნული თანხმობის აკადემიური პლატფორმის ფარგლებში ორგანიზაცია ჯისაკისა და ჯეუკეისის გუნდმა გასვლითი შეხვედრა ახალციხეში გამართა. ექსპერტები სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის აკადემიურ პერსონალსა და სტუდენტებს შეხვდნენ. პროექტის მიზანია საზოგადოებაში პოლარიზაციისა და რადიკალიზაციის შემცირება და დაპირისპირებული მხარეების მიერ ქვეყნის დემოკრატიული და ეკონომიკური განვითარებისთვის საერთო დღის წესრიგის შექმნაზე ზრუნვა. რეგიონში შეხვედრები კიდევ გაგრძელდება, პროექტი ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერით ხორციელდება. Давайте ჩვენ შეხვედრის მიზანია გავაცნოთ ის პლატფორმა, რომელიც წარმოდგენილი არის ეროვნული თანხმობის დეკლარაციის სახით. შესაბამისად, ჩვენ თვლით, რომ ეს ქვეყანა ყველასია, ეს ქვეყანა ჩვენია და ჩვენ უნდა ამ ქვეყნისთვის სასიკეთოდ უნდა ვისაუბროთ ერთმანეთის მოსმენა, არა ერთმანეთის კამათ, ერთმანეთთან კამათ, არამედ ერთმანეთთან დისკუსია. ეს არის აუცილებელი და ზუსტად აკადემიურმა წრეებმა უნდა გადადგან პირველი ნაბიჯი. ახალციხის საუნივერსიტეტო საზოგადოებას წარუდგინეთ ეროვნული თანხმობის დეკლარაცია, რომლის მიზანიც არის პოლარიზაციის შემცირება საზოგადოებაში. აღნიშნულით ჩვენ გსურს უჩვენოთ საზოგადოებას თანამშრომლობის ერთი კონკრეტული მაგალითი, ნიმუში იმისა, რომ ჩვენ ქართველებსაც შეგვიძლია ერთად დასხდომა ცივილურად დისკუსია ქვეყნისათვის საჭირო როტო და აქტუალურ საკითხებზე.